ჩვენი მედია პროექტი არის თავიდან ბოლომდე თქვენზე დამოკიდებული. ოცნებასაც ყავს თავისი პატრონი, რომელიც ფინანსურად უზრუნველყოფს და კოლექტიურ ნაცებსაც თავისი ფინანსური სპონსორები ყავთ. ერთადერთი მედია პროექტი და პოლიტიკური ჯგუფი, რომელსაც მარტო თქვენ, ანუ ჩვეულებრივი ხალხი ინახავთ, ვართ ჩვენ. ანუ ყველას რაღაცა დამატებით კიდე აქვს. ჩვენ მარტო თქვენს იმედზე ვართ. ეხლა არის თვის ბოლო და განსაკუთრებით ამ დროს სჭირდება ხოლმე თქვენი გვერდში დგომა. ამიტომ ყველას მოგიწოდებთ, ვისთვისაც მნიშვნელოვანია რას ვაკეთებთ, ვისთვისაც მნიშვნელოვანია, რომ მარტო ნაცქოცურად კი არ გაირჩეს საკითხები, აი ეხლა როგორც ყველა ვერსია რაც კი არსებობს, ყველას რო განვიხილავთ, პლიუსებს, მინუსებს, აი ყველაფერს რო ვწურავთ, ეგეთი კონტენტი, ეგეთი შინაარსი და ყველა რომ ნერვიულობს მნიშვნელოვანია. და აქედან გამომდინარე, თქვენი იმედი გვაქვს, რომ ფინანსურად გვერდში დაგვიდგებით და მადლობა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ამ ხელა გზაზე ამდენი ხანია მოდიხართ და გვეხმარებით. კიდე ერთხელ მთელი ჯგუფის სახელით მადლობა ყველას.